თანამედროვე მსოფლიოში ციფრული ტექნოლოგიები ელვის სიწრაფით ვითარდება და საჭიროებებსა და მოთხოვნებს სრულად მაინც ვერ აკმაყოფილებს. რაც უფრო მეტია სიახლე, მით მეტია მოთხოვნა მომხმარებლების მხრიდან, რომელიც მთელ მსოფლიოში განსხვავებულ შეთავაზებებს ამუშავებს. ვითარდება ისეთი ტექნოლოგიები, როგორიც არის მანქანური სწავლება, ხელოვნური ინტელექტი, ვირტუალური რეალობა, კვანტური გამოთვლები და ასე შემდეგ. ამ ფერხულში კი მნიშვნელოვანია საქართველოს ჩაერთოს. ყველა შანსს გამოყენება სჭირდება და ასეთი შანსის გამოყენებას რეგიონული ტექნოლოგიური სტარტაპ აქსელერატორის იდეის ავტორები ძალიან საინტერესო პროექტით გეგმავენ. რაც წარმოადგენს ეს პროექტი, ამაზე ჩვენი სტუმარი ისაუბრებს. გელა მაღალთაძე, iSnipe-ის დამფუძნებელი არის ჩვენთან ერთად. მოგესალმებით გელა, მადლობა რომ ხარდილიდან ჩვენთან ერთად. მოდი მოგვიყევი იდეაზე, რომელზეც თქვენ მუშაობთ, რას წარმოადგენს ეს აქსელერატორი და რა გეგმებზე შეგვიძლია ვისაუბროთ რეგიონში გაფართოების მხრივ. ამ აქსელერატორის მთავარი იდეა არის საქართველოში შეიქმნას ინფრასტრუქტურა და შეიქმნას ორგანიზაცია, რომელიც დაეხმარება ახალგაზრდებს დიდი იდეებით, რომ ეს იდეები განახორციელონ და აქცენ რეალობად. ამისთვის ჩვენი გამოცდილებით ძალიან მნიშვნელოვანი არის პირველ რიგში, რა თქმა უნდა, დაფინანსება კერძო სექტორიდან, მაგრამ ამაზე უფრო მნიშვნელოვანი არის გამოცდილება, რომელიც ამ მომენტში საქართველოში ნაკლებად არის, რადგან ჩვენ ეხლა ხანს ვერთვებით ამ საკითხებში. შესაბამისად, ჩვენი იდეა მდგომარეობს და ჩვენი მოდელი მდგომარეობს იმაში, რომ საქართველოსდან გუნდები ქართული დაფინანსებით გაწვრთნას, ასე ვთქვათ, უცხოელმა გამოცდილმა მენტორებმა, რომლებიც დიდი ხნის განმავლობაში არიან სტარტაპ საქმიანობაში ჩართული და ზუსტად იციან, რა მიმართულებით უნდა წავიდეს სტარტაპი, როგორ უნდა წავიდეს და ასე შემდეგ. ამ ყველაფრისთვის ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ეგრეთ წოდებული proof of concept-ი გავუკეთებინა საქართველოში და ავირჩიეთ ძალიან საინტერესო იდეა, რომელიც ვფიქრობთ, რომ წარმატებული გახდება მსოფლიო მასშტაბით. მაგრამ კონცეფტი განამარტოთ იმისათვის, რომ მაყურებელმა კარგად გაიგოს, რას გულისხმობს და როგორ შეიძლება ვთქვათ ეს გახდეს შუამავალი, ერთგვარ დამწყები და უკვე გამოცდილი სტარტაპზე მომუშავე ადამიანებისათვის. კი ბატონო, ანუ ამ მომენტში ჩვენ გვინდა დავტესტოთ თვითონ ეს კონცეფციის იდეა, როგორ იმუშავებს საქართველოს რეალობაში, ანუ იდეა მდგომარეობს ქართულ გუნდში, საქართველოში ქართული ახალგაზრდები დაკომპლექტებულ გუნდში, ასევე ქართულ დაფინანსებაში, საწყის დაფინანსებაში და ამ შემთხვევაში ამერიკელ მენტორში, რომელიც ჩვენი პირველი სტარტაპის შემთხვევაში სილიკონ ველიში მოღვაწეობს დიდი ხნის განმავლობაში და თვითონ წარმატებული სტარტაპერია, ასე ვთქვათ, რომელიც გვეხმარება ჩვენ დაფინანსება თავისთავად არის კერძო სექტორიდან მოძიებული. კი ბატონო, საწყისი დაფინანსება, ან ჩვენ ამ ყველაფრის დასატესტად დავიწყეთ ერთი სტარტაპით, ანუ იდეა მდგომარეობს, რომ გვინდა ერთი სტარტაპი წავიყვანოთ ამ კონცეფციით და დავამტკიცოთ, რომ შეგვიძლია ასეთი გუნდით, ასეთი მენტორით და ასეთი დაფინანსებით წარმატების მიღწევა მსოფლიო ბაზარზე. ერთი ცოტა სარისკო იმის გათვალისწინებთ, რომ სტარტაპები ძალიან დაბალი პროცენტული მაჩვენებთ 100-დან თქო შეიძლება მხოლოდ რამდენიმე პროცენტი იყოს წარმატებული. ერთით როგორ აპირებთ, რომ ეს საჩვენებელი მოდელი იყოს თქვა წარმატებული და სხვებისთვისაც მე იმის ბიძგი რომ ჩაერთონ ასეთი ფორმის ურთიერთობაში. კი ბატონო, სტარტაპები ძირითადი სტარტაპების ასე ვთქვათ თავარი პრობლემა, როგორც ახსენე, არის გამოცდილება. ან ძალიან ბევრი ახალგაზრდა არის ძალიან მაგარი იდეებით, მაგრამ ამ ყველაფრის განხორციელება არის საერთოდ სხვა ამბავი. ანუ ამისთვის საჭირო არის დიდი გამოცდილება და ამისთვის საჭირო არის უფრო მეტი ცოდნა, ვიდრე ახალგაზრდა შეიძლება იმ მომენტში ქონდეს. რა თქმა უნდა, არსებობს ბევრი სტარტაპი და წარმატებული кейსი, როდესაც ახალგაზრდები იწყებენ და დიდ წარმატებას აღწევენ თავკუთარი ბიზნესით, მაგრამ ზუსტად ასეთი кейსებს რაოდენობა ძალიან მცირე არის. ჩვენ ზუსტად ამ რისკების შემცირებას ვცდილობთ იმით, რომ ჩავრთოთ გამოცდილი ადამიანები და ასევე ჩვენი საწყისი იდეა საკმაოდ შესწავლილი იდეა, საკმაოდ მომზადებული ვართ ამ ყველაფრისთვის და ვიცით, რომ ჩვენი პროდუქტისთვის არსებობს საკმაოდ დიდი მარკეტი, საკმაოდ დიდი ბაზარი, რომელიც საჭიროებს ამ პროდუქტს. ანუ შერჩეული ყავთ ის ერთი, რომელიც იქნება რაღაცა წარმატების მაგალითი. და რა პრინციპებზე დაყრდნობით, ანუ თქვენ ხართ ამ გუნდის წევრები, ხართ განსაზღვრული იმის, თქვა და რაცა რამდენიმედან არჩევდით, რომ ეს სტარტაპი შეიძლება იყოს ის, რომელიც გაამართლებს და რომელიც მათ შორის თქვენი აქსელერატორისათვის გახდება ერთგვარი გზამკვლევი, რომ სხვა დანარჩენებმაც იგივე საშუალებები გამოიყენონ. კი, ამ იდეის საჩვენებაში ჩვენი გუნდიც მონაწილეობდა ამერიკელ მენტორთან ერთად, ეს ეგრეთ წოდებული ბრეინსტორმინგები ქონდა, ძალიან ბევრი იდეა განიხილა ამ ბრეინსტორმინგების დროს და შევეცადეთ შეგვარჩია ყველაზე მარტივი იდეა და ყველაზე ნაკლებად სარისკო იდეა, რადგან გვინდოდა, რომ უფრო მეტად დაგვეტესტა კონცეფცია, ვიდრე დაგვეტესტა იდეა. შეგვიძლია ვისაუბროთ, რომელი კომპანია შეერჩა და ვინ არის ეს კომპანია
არის iSnipe-ი, რომლის დამფუძნებელიც მე გახლავართ. კომპანია ძირითადი მოღვაწეობის სფერო არის ონლაინ აუქციონები და ჩვენი ამჟამინდელი მდგომარეობით ჩვენს კლიენტებს სხვადასხვა ონლაინ აუქციონებზე სავაზობთ ავტომატიზაციის საშუალებებს. დასაწყისში დავიწყეთ eBay-დან და არსებობს რამოდენიმე მსგავსი ძველი პროტოტიპი, რომელიც eBay-ზე ავტომატურ ბიდინგს თავაზობს. და ზღვარი გაქვს მითითებული და ამ დროს კი ბატონო. და ეს ბევრი კვლევა ადასტურებს, რომ დაახლოებით 40%-მდე ზრდის მოგების შანსი. ჩვენ ისო ბაზარი შევისწავლეთ და ვნახეთ, რომ ამჟამად ბაზარზე არსებული კომპანიები არიან ძალიან დაბალი ხარისხის, მათი მომსახურების დონე და ასევე თვითონ პროდუქტის დონე არის ძალიან არადამაკმაყოფილებელი, მაგრამ ბაზარი არის ძალიან დიდი. და შესაბამისად ჩავთვალეთ, რომ შეგვიძლია ბევრად უკეთესი პროდუქტის შექმნა და ბაზარზე ჩვენი ადგილის დაკავება. მაგრამ როგორც ხშირად ხდება ხოლმე, ჩვენს სტარტაპულ ცხოვრებაში დადგა მომენტი, როცა შევამჩნიეთ ახალი მიმართულება, მანქანების აუქციონების მიმართულება, რომელიც ბაზარით საერთოდ ხელშეუხებელი იყო. მანქანების აუქციონებზე ავტომატური ბიდინგის სერვისი არ არსებობს. და ისევ შესწავლის შემდეგ გადავწყვიტეთ, რომ ეს იყო ჩვენთვის ყველაზე უფრო სწრაფი გზა მოგებისკენ, იმიტომ რომ სრულად ახალი ბაზარი იყო, არ არსებობდა კონკურენცია და საკმაოდ დიდი ბაზარი არის. არანაკლებ ბაზარი არის eBay-თან შედარებით და რაც თავარია, ბევრად უფრო მარტივად შეღწევადი ბაზარია, იმიტომ რომ eBay-ზე ერთი მომხმარებელი საშუალოდ ბევრად ნაკლებ შოპინგობს, ვიდრე მანქანის დილერი, ვთქვათ, რომელიც თვეში ათეულობით მანქანას ყიდულობს. შესაბამისად გადავწყვიტეთ, რომ შეგვეცვალა ჩვენი მთავარი მიმართულება და სტანდარტული აუქციონებიდან გადავცვლილიყავით მანქანების აუქციონზე. გაგევიწროებინათ სფერო და მოგერგოთ ერთგვარად ამ მიმართულებით. ახალი ბიზნეს მიმართულება შევქმნით ჩვენ სტარტაპში, რა თქმა უნდა, eBay-ის მიმართულებას მივყვებით, eBay-ის გარდა სხვა აუქციონებიც არის, რომელსაც სტანდარტული ჩვეულებრივი მომხმარებლები იყენებენ, მაგრამ ასევე შევქმნით ახალი ბიზნეს მიმართულება მანქანებზე და კონცენტრირდით მასზე. რამოდენიმე თვე დაგვჭირდა თვითონ სისტემის დასახვეწა და თვითონ სისტემის ასაწყობად, რომ მანქანის აუქციონზე მორგებულიყავით და ცოტა ხნის წინ ამ პროექტით შევედით ჯიტას საგრანტო კონკურსში ტექნოლოგიური სტარტაპებისთვის და ამ კონკურსის გამარჯვებულებიც გავხდით. მიიღეთ 100.000-იანი დაფინანსება, რას მოახმართ ამ თანხას და რა მიმართულებით წავა თქვენი შემდგომი განვითარება? ეს გრანტი მთლიანად მარკეტინგის ბიუჯეტი იყო, ანუ თვითონ გრანტშიც ასე ქონა მითითებული, რომ გვჭირდება მხოლოდ მარკეტინგისთვის, იმიტომ რომ ისევ გვყავს კერძო დაფინანსება, რომელიც უზრუნველყოფს ჩვენს ყოველდღიურ ხარჯებს, გუნდის ყოველდღიურ ხარჯებს, მაგრამ საჭირო იყო მარკეტინგურთვის ცოტნაოდენი ბუსტი, ასე ვთქვათ, ფინანსური, მაგრამ ამასთან ეს გრანტი ჩვენთვის რა თქმა უნდა ფინანსურადაც ძალიან სასარგებლოა და ძალიან ბევრ რამეში დაგვეხმარა, მათ შორის მიზნების ბევრად უფრო სწრაფად მიღწევაში, მაგრამ უფრო იყო ჩვენთვის აღიარება, რომ ის გზა, რომელიც ჩვენ ავირჩიეთ და ის საქმე, რომელსაც ჩვენ ვაკეთებთ, ნამდვილად კარგი მიმართულებით მიდის. რამდენად არის კერძო ბიზნესი, ან რამდენად გაქვთ იმისი, ვთქვათ, ნიშნები ან გარანტია, რომ პირველი წარმატების შემდეგ კერძო სექტორი გახდება სტარტაპების დამფინანსებელი. აქსელერატორის რაღაცა ერთგვარი მოდელი ხო იმას გულისხმობს, რომ მენტორებთან ერთად უნდა გაჩნდეს რეალურად ბიზნესი, მათ შორის ქართულიც შეიძლება საერთაშორისოსაც გავიდეთ, მაგრამ ალბათ პირველი შეთავაზებები წინადები იქნება ქართული კერძო სექტორის მიმართ. რამდენად გაქვთ თქვენ ამისი წინაპირობები, წინასწარ მოკლეული, ან გქონიათ კონტაქტი, რომ ეს ინტერესი არსებობს? კი, დაწყებიდანვე პარალელურად, ამ სტარტაპის კეთების პარალელურად, რა თქმა უნდა, კომუნიკაცია გვაქვს ქართულ ბიზნეს სექტორთან, რომელსაც თავდაპირველად უბრალოდ ვეუბნებოდით, რას ვაკეთებდით და რა იდეები გქონდა და დროთა განმავლობაში მათი დაინტერესება უფრო და უფრო იზრდებოდა, რადგან ხედავდნენ ისინი, რომ ჩვენი მოდელი მუშაობს და კარგად მუშაობს. და რამოდენიმე სხვილი ბიზნესმენისგან გვაქვს უკვე მზაობა, რომ მათ სურთ ჩვენთან ერთად სტარტაპის დაწყება, ერთი სტარტაპის, რა თქმა უნდა, ამ სტარტაპში მათი მონაწილეობაც იქნება და ისინი შემოვლენ, ანუ ჩვენთვის თავარი არის ამ მომენტში არა უბრალოდ ფული, არამედ ეგრეთ წოდებული ჭკვიანი ფული, იმიტომ რომ ფულის მოძიება როგორც წესი მარტივი არის, მაგრამ ისეთ ინვესტორის მოძიება, რომელიც ფულთან ერთად თავის პარტნიორობას და მან პარტნიორობას რა ბენეფიტებიც მოყვება მაგას მოიტანს, არის ბევრად უფრო რთული და სინამდვილეში წარმატებული სტარტაპისთვის საჭირო არის ზუსტად ასეთი პარტნიორი, რომელიც გარდა იმისა, რომ სტარტაპის ხარჯებს დაფარავს, ასევე დაეხმარება სტარტაპს თავისი ბიზნეს კავშირებით, თავისი გამოცდილებით და ასე შემდეგ. ამიტომ სწორედ ასეთ ხალხთან გვაქვს კომუნიკაცია და მზად არიან ისინი ახალი სტარტაპის დასაწყებად, უბრალოდ ჩვენ თვითონ გვინდა რომ ეს ერთი proof of concept-ი ბოლომდე გავიყვანოთ, იმისთვის რომ დავრწმუნდეთ, რომ მართლა შესაძლებელია და არ დავიწყოთ ბევრი სტარტაპის ერთად კეთება, როდესაც ერთი საბოლოოდ არ გაგვიყვანია ფინიშამდე.
მაღალ ტექნოლოგიური შემოთავაზებები, ან ნებისმიერ სხვა მიმართულების სტარტაპების შემოთავაზებები, როგორ წარმოგიდგენიათ, რომ აქსელერატორში შეიძლება გადაირჩეს, ანუ ვინ იქნებიან ამ შემთხვევაში ამ იდეების დამამუშავებლები ან შემფასებლები. თქვენ დღეს გყავთ ერთი მენტორი. თავად ხდებით თუ არა ერთგვარად გამფილტრავები ამ იდეების და მეორე, როგორ აპირებთ, რომ გაამრავალფეროვნოთ მენტორების რაოდენობა, ამ იდეების დამამუშავებლების რაოდენობა და შემარჩეველთა რაოდენობა, რომელიც არჩევს კარგს, ძალიან კარგს წარმატებულ, პოტენციურად წარმატებულ ან გლობალურ და თქვა ადგილობრივი სტარტაპებისათვის საინტერესო იდეებს. მენტორების ისევ ჩვენი განმოსახედიდან სტარტაპების არჩევა აქსელერაციისთვის და ასევე ინკუბაციისთვის იდეების არჩევის დიდ წილად მენტორებზე უნდა იყოს დამოკიდებული, იმიტომ რომ სწორედ მათ აქვთ ეს აგრეთ წოდებული გაწვრთნილი თვალი, რომ შეამჩნიონ კარგი იდეა საწყისებიდანვე და მიყვენ ამ იდეას ბოლომდე. და შესაბამისად დაწყებისთანავე ჩვენ მენტორთან ერთად ვცდილობთ სხვა, რა თქმა უნდა, ერთი ადამიანი ბევრ სტარტაპს რაღაცის მერე უკვე ვეღარ შეძლებს რომ დაეხმაროს, ამიტომ ვცდილობთ სხვა ქართველ ან საქართველოში დაინტერესებულ წარმატებულ ენტერპრენიორებთან ურთიერთობა გქონდეს და საკმაოდ ბევრი არის ასეთი იგივე საქართველოში დაბადებული და გაზრდილი ადამიანები, რომლებიც ამჟამად ან ევროპაში ან ამერიკაში მოღვაწეობენ და არიან წარმატებული ენტერპრენიორები, რომლებსაც აინტერესებთ საქართველოს განვითარება და ჩვენი აზრით ასეთი აქსელერატორის შექმნა საქართველოში სწორედ ქვეყანაში ზოგადად სტარტაპ ინფრასტრუქტურის და სტარტაპ ეკოსისტემის განვითარებას ძალიან დაეხმარება. შესაბამისად მათი დაინტერესებაც დიდი არის ამ ყველაფერში მონაწილეობისთვის და ისევ ბევრი მათგანისგან მზაობა არსებობს, რომ ისინი მზად არიან რომ სხვა ქართულ სტარტაპებს დაეხმარონ თავიანთი გამოცდილებით და ჩვენი მოდელი არის რომ რა თქმა უნდა მათ არ უნდა ქონდეთ ხელფასით დაინტერესება, მან უნდა ქონდეთ ეს საკითხი იყოს მათი. ანუ უნდა ქონდეთ აუცილებლად equity იმ კომპანიებში, რომლის mentorship-საც გაწევენ, რათა მათი ინტერესიც უნდა იყოს ამ კომპანიის წარმატებაში და ანუ ყოველთვის ჯობია რომ თავის დროზე მოხდეს ან pivot-ing ან შეცვლა მიმართულების სტარტაპის, ან უბრალოდ თავის დანებება თუ ჩანს რომ ეს საქმე თქვათ აღარ არის წარმატებული ან ნაკლები შანსია რომ წარმატებული იყოს. სტარტაპების იდეა ზოგადად დაფინანსების და მენტორების არსებობის და დაფინანსების მოძიების ეს ამ იდეის ისეთი ადამიანებისთვის გაზიარების, რომელიც თქვათ პოტენციურად შეიძლება პარტნიორი ან დაფინანსებელი გახდეს, თავისთავად, ანუ ესე ძალიან სკეპტიკურად რომ შეხედოთ, შეიცავს იმ რისკებს, რომ შეიძლება უკეთესი თქვათ წინანდების დამუშავება დაიწყოს პოტენციურმა პარტნიორმა. ამ შემთხვევაში რამდენად არსებობს ქართულ რეალობაში რისკის ზრდის ან შემცირების შესაძლებლობა, როცა აქსელერატორთან გვაქვს საქმე და კიდევ უფრო მეტი ადამიანი ხდება ჩართული ამ შემთხვევაში და დაინტერესებული სხვადასხვა მიმართულებით. რისკის ფაქტორი მგონია რომ საქართველოს შემთხვევაში არ განსხვავდება? რა თქმა უნდა განსხვავდება, სხვა ნებისმიერ ორი ქვეყნის რისკის ფაქტორი თვალსაჩინო განსხვავდება, მაგრამ მგონია რომ საქართველოში სხვა რომელიღაც ქვეყნებთან შედარებით მაღალ რისკ ფაქტორს აბალანსებს საქართველოში სტარტაპის კეთების სიმარტივე. ანუ გულისხმობ იმას, რომ რამდენიმეჯერ მაგალითად სილიკონ ველიში სტარტაპის გაკეთება დაახლოებით 10-ჯერ ან 15-ჯერ უფრო ძვირია ვიდრე თბილისში. მარტო მუშახელი რომ დავითვალოთ, თუნდაც მაგიტომ. თუნდაც სხვა ნებისმიერი ხარჯები. ან ოფისის ხარჯები ან ნებისმიერი. და ჩვენი განმოსახედიდან ჩვენი გამოცდილებით ხარისხის მხრივ შესაძლებელი არის ათობით გუნდის დაკომპლექტება, რომელიც არ ჩამოუვარდება წამყვან სტარტაპებს სხვა ქვეყნებიდან. თუმცა ნამდვილად არის საქართველოში ის პოტენციალი ისევ მაღალი ტექნოლოგიების მხრივ ახალგაზრდებში, რომელიც არანაირად არ ჩამოუვარდება სხვა ქვეყნების იგივე ტექნოლოგიების სფეროში მოღვაწე ხალხის. აქსელერატორისთვის მთავარი ამოსავალი წერტილი არის თუ არა გლობალური სტარტაპების შექმნა, თუ შესაძლებელია ლოკალურზეც ორიენტირება და ასეთი ტიპის სტარტაპის შემქმნელების თქვენთან თანამშრომლობა. ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი კრიტერიუმი ზოგადად სტარტაპის დაწყებისას არის მისი სკეილინგი, ანუ უნდა იყოს შესაძლებელი სტარტაპის მასშტაბირება. არ არის აუცილებელი მაინც რომ ყველა ქვეყანაში შესაძლებელი იყოს ამ სტარტაპით თქვათ საქმის კეთება, მაგრამ უნდა იყოს შესაძლებელი ამ სტარტაპის გაზრდა დიდ მასშტაბებზე. ანუ შეიძლება უბრალოდ თქვათ ევროპაზე ორიენტირებული სტარტაპი იყოს, ან აზიაზე ორიენტირებული, ან მსოფლიოზე ორიენტირებული. არ აქვს მნიშვნელობა, მთავარია პოტენციალი იყოს სტარტაპში, რომ მისი მასშტაბირება შესაძლებელი იყოს ძალიან დიდ მასშტაბებზე.
შესაბამისად შესაძლებელი არის რომ არა აუცილებლად გლობალური, მაგრამ ძალიან დიდ მასშტაბების პოტენციალის მქონე იდეით შემოვიდეს ვიღაც აქსელერატორში. შეჯამისას მე თავში საუბრობ, რომ საქართველოსთვის არის მნიშვნელოვანი ბევრი სტარტაპის არსებობა და წეგან დასაწყისში ვსაუბრობთ, რომ 1-2 ამაზონისნაირი კომპანია რომ საქართველოში გაჩნდეს, ეს ძალიან ბევრ შესაძლებლობას მისცემს, რა თქმა უნდა, ადამიანებს დასაქმების მხრიდან და განვითარების და მათ შორის ეკონომიკას. აქსელერატორები და სტარტაპების აქტიურობა მნიშვნელოვანი არის სწორედ ეკონომიკისათვის და ეკონომიკის ზრდისთვის. დღეს თქვენი გადმოსახედიდან რა წილი შეიძლება მომდევნო 5 წლის განმავლობაში დაიკავოს სტარტაპებმა წარმატებულმა სტარტაპებმა გლობალურ ნაწილში ეკონომიკის და რამდენად აქვს საქართველოს პოტენციალი რომ ამ მიმართულებით მსოფლიოს ძალიან მაღალ კონკურენტულ გარემოში და ამავე დროს ძალიან დიდ თავისუფალ სივრცეში რაღაცა თავისი ადგილი იპოვოს. ამაზე საუბარი ზუსტად წილზე საუბარი საკმაოდ რთულია, იმიტომ რომ 5 წლის განმავლობაში შანსებზე მოდი ასე ვთქვა, წილზე არა. შანსები მგონია რომ არც თუ ისე ცუდი გვაქვს, იმიტომ რომ უკვე დიდი ხანის განმავლობაში მწიფდება საქართველოში გარემო სტარტაპების და რო დავუკვირდეთ თქვა იგივე სტარტაპ გრაინდის შეხვედრებს, რამოდენიმე წლის განმავლობაში იმდენად გაზრდილი არის ამ შეხვედრებზე ხალხის რაოდენობა, რომ თვითონ გრაინდის დამფუძნებლებიც და ორგანიზატორებიც ძალიან გაკვირვებული არიან ამით, თვითონაც არ ელოდნენ ასეთ ზრდას და ასეთ ინტერესს საქართველოში. და მე პირადად რადგან ვარ დაკვირვებული, ძალიან ბევრი ახალგაზრდა ან გამოცდილი, ასე ვთქვათ, დეველოპერი ან ტექნოლოგიებში მოღვაწე ადამიანი არსებობს, რომელიც თავის ცოდნას აუთსორს უკეთებს სხვა ქვეყნებში. ან მუშაობენ სხვა ქვეყნის სტარტაპებზე, საქართველოსთვის საკმაოდ მაღალ ანაზღაურებას იღებენ, იმიტომ რომ იმათი სტანდარტები ჩვენთან განსხვავდება ამ ეტაპზე. და ამას უთმობენ თავის დროის დიდ ნაწილს. ასევე დასაქმებულები არიან საქართველოს მსხვილ კომპანიებში და აკეთებ თავის დროს და ენერგიას დებენ დიდი კორპორაციების განვითარებაში. როდესაც გონია რომ ამ ადამიანებს აქვს ძალიან დიდი პოტენციალი თავისი დრო ჩადონ თავიანთ საქმეში და ამით როგორც უფრო ბევრად მეტი შემოსავალი ნახონ თვითონ, ასევე საქართველოს ეკონომიკასაც ბევრად უფრო მეტი შემოსავალი მოუტანონ, იმიტომ რომ ლაპარაკია რამოდენიმე 1000-ჯერ განსხვავებაზე, როდესაც დროის აუთსორსინგს აკეთებ და როდესაც პროდუქტი იქნება უკვე შენთან. შესაბამისად გონია რომ დიდი პოტენციალი ნამდვილად არსებობს, მაგრამ ამ ყველაფრის განხორციელებას ძალიან ბევრი ადამიანის ჩართულობა სჭირდება. ეს არის ერთ-ერთი დამამკვირვებელი ფაქტორი? დამამკვირვებელი ფაქტორი, ერთ-ერთი ყველაზე დიდი დამამკვირვებელი ფაქტორი ალბათ ეგ არის, რა თქმა უნდა, სხვა ფაქტორებიც არსებობს, მაგრამ გონია რომ არ არის წარმოუდგენელი ნამდვილად და ჩვენი აზრით ძალიან დიდი ალბათობით მოხდება ეს უახლოეს მომავალში. დარწმუნებულია, ზუსტად არ ვიცით რა მასშტაბზეა საუბარი, მაგრამ გონია რომ ისევ თუნდაც iSnipe-ი ან სხვა ძალიან კარგი ქართული სტარტაპები, რომელიც ძალიან ახლოს არიან უკვე დიდ მასშტაბებზე გასვლასთან, უახლოეს წელიწად ნახევარში მოხდება საქართველოში რამოდენიმე success case-ის შექმნა, რომელიც ავტომატურად იმას ნიშნავს, რომ ინვესტორები დაინახავენ, რომ ამ ქვეყნიდან შესაძლებელი არის წარმატებული ბიზნესის აწყობა და შესაბამისად მგონია, რომ დიდი ბუსტი მოხდება საქართველოში სტარტაპ ინფრასტრუქტურის, იმიტომ რომ ნიადაგი საქართველოში ამისთვის არსებობს და ჩვენი მთავარი მიზანი არის მათ შორის ჩემი და მათ შორის სხვა ქართული ენტერპრენეურების, რომ შევძლოთ ქართული სტარტაპის საერთაშორისო ბაზარზე გატანა და ამით ვაჩვენოთ ყველას, რომ ნამდვილად შეიძლება ქართული გუნდით და იდეით, რა თქმა უნდა გამოცდილი მენტორის დახმარებით საქართველოს შეიქმნას კომპანია, რომელიც კონკურენციას გაუწევს მსოფლიო ბაზარზე, მსოფლიო დონის კომპანიებს. იმედია, რომ ასეთი იქნება ბევრი. წარმატებას გისურვებთ თქვენს და ყველა იმ სტარტაპერს, რომელიც ერთგვარად შეეცდება და დაიწყებს მცდელობას იმისას უბრალოდ რომ წარმატება ნახოს მთელი მსოფლიოს მასშტაბით და შესთავაზოს მათ შორის საქართველოსაც ძალიან კარგი ზრდის პერსპექტივა. გელა მაღალთაძეს iSnipe-ის დამფუძნებელს მასპინძლობთ საქმიანი დილის ეთერში.